გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ პრინცეს თაიქონს, რახან ჩემმა დამ გადამიწყვიტა, რომ გვეთამაშა პრინცეს თაიქონი. თან მას ქარ პარკინგი თუ რა აქვს ნაყიდი, ქარფეთი აქვს ნაყიდი. მოკლედ დავიწყოთ, როგორც ქვია, ხო? დიახ. და უყურეთ ვიდეოს და ისიამოვნეთ. მოკლედ დატკბით. ხო, ასე ვთქვათ. მოკლედ, ეხლა ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ძალიან გთხოვთ, რომ დააფოლოვოთ ეს არხი. ძალიან გვინდა, რომ გვყავდეს ბევრი გამომწერი, ყველანაირად ვეცდებით ვიდეოების გადაღებას. თუ ეს ვიდეო არ მოგეწონებათ, ძალიან გთხოვთ, რომ კომენტარებში არ დაწეროთ ცუდი კომენტარიები, რომ ძალიან დებილური ვიდეო და ასეთი რაღაცეები არ დაწეროთ. უბრალოდ იგნორი გააკეთეთ და ვაფშე არ მიაქცევთ ყურადღება რა. ბოდიშით, რომ ეს არის საბას არხი, მაგრამ ვლაპარაკობ მე, უბრალოდ, რა ვიცი, უფრო ასე გადავწყვეტეთ, რომ ნუ მოკლედ, მე ვილაპარაკებ დიდი ალბათობით უფრო მეტ. სანამ მე ვაკეთებ მონტაჟს, საბა სვავს პეფსის, მე კიდე აქ ვამონტაჟებ ორი წელიწადი, ნუ ორი წელიწადი არა, მაგრამ მიხვდით, რას ვიძახი. ნუ მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით, ამიტომაც ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ და ჩვენ ვიწყებთ აუცილებლად. და ჩვენ ვიწყებთ თამაშს. და მეგობრებო, იმას გეტყვით, რომ მე თუ PUBG გავსტრიმე, Brawl Stars-ი ან Roblox-ის გარდა რამე, შეიძლება ანა არ იყოს და მარტო მე ვთამაშობდე ჩემ მეგობრებთან ერთად, ან მარტო. ამიტომაც ლინკი აღწერაში იქნება, ბიოზე დავწერ ჩემ სახელს და აუცილებლად გინდათ გამიმატეთ Roblox-ში. თუ რამეა ჩემი ნიკნეიმი და საბას ნიკნეიმი ამ წუთას არის გამოსახული ჩვენს ეკრანზე. ხო და ამიტომ თუ გინდათ მეგობრებში რომ დაგვამატოთ, აუცილებლად დაგვამატეთ და ჩვენ მივიღებთ. მოკლედ, როგორც ხედავთ, ჩვენი ასე ვთქვათ მტერი არის დიანა თუ რაც ქვია, სადაც ეხლა სახლში არის საბა, ეს არის ჩვენი მტერი, ასე ვთქვათ. მოკლედ, მაგას ყოველ წამს, იგივე ყოველ წამს უნდა მოუკლათ, თვითონ იცით რატო. ნუ მოკლედ. ახლა კი უყურეთ ვიდეოს და მოусმინეთ მუსიკას, რახან ჩვენ მოგვბედს და ლაპარაკი და შემდეგ ვიდეოებსაც დაელოდეთ და აუცილებლად გავხდებით ძლიერები და უფრო მოტივაციას მივიღებთ ვიდეოების დადებაში. მეგობრებო, ეხლა ჩვენ უნდა გავიდეთ და შემდეგზე კიდე ბევრ ვიდეოებს დავდებთ და უფრო დიდი ხანი გაგრძელდება ეს ვიდეო და აბა ნახვამდის. ნახვამდის.